გამარჯობა, მოგესალმებით. დღეს, რა თქმა უნდა, კვირა დღეა და ტრადიციულად ეთერშია ჩემი საავტორო გადაცემა სტუმრად მაკა ბრეგაძესთან, რომელიც ყოველ კვირას საღამოს 8 საათზე გადის. როგორც ყოველთვის კვლავ შეგახსენებთ ჩვენი ტელევიზიის შესახებ სიახლეებს, ვინც არ იცით, მაგრამ მე ეჭვება რომ არ იცოდეთ, მაგრამ მაინც ჩვენი გადაცემების ხილვა შეგიძლიათ მაგთიზე ნომრით 46, სილქნეთზე ნომრით 259, ვართ ასევე მაივიდეოზე, გვაქვს YouTube გვერდი, გვაქვს ასევე Facebook გვერდი, სადაც შეგიძლიათ ჩვენი საავტორო გადაცემების ხილვა. რაც შეეხება ჩვენს გადაცემებს, ანუ ჩვენ გადავედით 24 საათიან მაუწყებლობაზე, უკვე კარგა ხანია და რა თქმა უნდა მაუწყებლობთ სატელიტურ მაუწყებლობაზე, სადაც ყველა ქვეყანასა თუ ქალაქში შეგიძლიათ ქართული ტევის გადაცემების ხილვა. დღევანდელი ჩემი გადაცემის თემა არის ხელოვნება, რომელიც შეიძლება წარმოიქმნას, ან შეიქმნას ნებისმიერი მასალით. განსაკუთრებით დღევანდელი ჩვენი ხელოვნების ნიმუშები არის ძალიან საუცხო და გაგიკვირდებათ და ესეთი მასალით არის შექმნილი, რომელიც ყოველ დღიურად გვესაჭიროება რომ გამოვიყენოთ. ამაზე უფრო ცვლად ვისაუბრებთ ჩემ სტუმართან ერთად. დღევანდელი ჩემი სტუმარი გახლავთ ქალბატონი ლია სანაძე, პროფესიით გახლავთ ბუღალტერი და ჩვენ მოუყვებით ისტორიას, თუ რასთან არის დაკავშირებული ეს ხელოვნების ნიმუშები, მისი შექმნა, რა იყო ინსპირაცია, ვინ იყო ინსპირაცია. ქალბატონი ლია თავად ისაუბრებს, ჯობია, მოგესალმებით ქალბატონი ლია, ძალიან დიდი მადლობა რომ მოგბრძანდით ჩემს გადაცემაში, დიდი ხანია გეგმავთ და ძალიან მიხარია რომ მოახერხეთ. და რაც მთავარია, იმდენად საუცხო ნამუშევრებით ესე ვიტყოდი მე და ხელოვნების შედევრებით ხართ მოსული, რომ მე ვიცი რომ მაყურებელს ძალიან დიდი ინტერესი გავუჩინეთ და მინდა პირველი კითხვა ესეთი დაგისვათ. ინსპირაცია, სურვილი და აზრი იმის შესახებ, რომ თქვენ ესეთი ხელოვნების ნიმუშები შეგექმნათ, რა იყო ან ვინ იყო? მე ვიცი რომ იყო ადამიანი, რომელიც თქვენთვის მნიშვნელოვანია და მოდით აბა მაყურებელს უფრო ცოტა მოუყვეთ. გამარჯობათ. ესე იგი, ჩემი შთაგონების წყარო, ჩემი შთაგონების წყარო არის ჩემი, ხო, ესე გამოდის, არის ჩემი დაიკო თამარი. თამარი არის განსაკუთრებული ადამიანი, რომელსაც სულ ჭირდება გვერდში დგომა, რამით დაინტერესება და სულ საქმეში უნდა იყოს, რათა თავი იგრძნოს საზოგადოების სრულფასოვან წევრად. ამისთვის ბევრი რაღაცა გადავარჩიე, ბევრი ქარგვა, კერვა, მოკლედ ბევრი რამ, მაგრამ ბოლოს გავჩერდით საპონზე, საპნისგან ყვავილების, თაიგულების შექმნით. დავკავდით საბოლოო ჯამში. შეიძლება თან მინდა რომ აი ესე გაჩვენოთ ჩვენ კადრებიც გავა, რა თქმა უნდა, და უფრო უკეთესად შეხედავთ. ნუ არაჩვეულებრივი სურვილიც აქვს, დიახ. ვისწავლეთ თვითონ, თვით ნასწავლი ვარ მოკლედ ამ საკითხში. ინტერნეტში ბევრი წავიკითხე ძალიან ამის შესახებ, მოკლედ ორივეს მოგვეწონა და დავიწყეთ. მე რა მაინტერესებს, აი ხა გეტყვით. როგორი იყო თქვენი პირველი ნაბიჯები, ანუ ცდა, სცადეთ და დაიწყეთ აი ამის კეთება, ხომ? საინტერესო არის ძალიან რამდენი ხანია, რაც დაიწყეთ აი ამ ხელოვნების შექმნა. პირველად სადღაც 1 წლის წინ, 1 წელი, 1 წელი არის, 1 წელია რაც დაიწყეთ. რა თქმა უნდა, საჭირო იყო მასალის მოძიება პირველ რიგში საქართველოში და ამისთვის ნახეთ ერთი ადამიანი, კომპანიას ქვია ჯეოლიტ 2022, ბატონი ნესტორი არის დაკავებული თვითონ მასალის შემოტანით, ყალიბების და თვითონ საპნის, ეს არის ინგლისური საპონი, მასალა არის ინგლისური და ისრაელის, ძალიან კარგი ხარისხის. მივაგენით ამ ბატონ ნესტორს მოკლედ და დავიწყეთ მისგან შეძენა თვითონ მასალის. კიდევ რა ინგრედიენტებია საჭირო ქალბატონო ლია, რომ აი ეს სურნელი, ხომ, რაღაც ძალიან განსხვავებული სურნელები აქვს, ყველას აქვს რაღაც თავისი სპეციფიური დამახასიათებელი სურნელი. რა სურნელია და აი როგორ აძლევთ აი ამ სურნელებს, როგორ იყენებთ და კიდევ რა მასალა საჭირო?
თვითონ საპნის გარდა აუცილებელი არის საპნის შეერიოს ნატურალური ეთერზეთი, კოსმეტიკური ეთერზეთი, რომელიც საპნს მისცემს განსაკუთრებულ ხარისხს. მის მერე კანი არის საოცრად რბილი. ანუ სამკურნალოდაც შეიძლება რომ გამოვიყენოს. შეიძლება კი და თვითონ ეს საპნები სხვადასხვა მასალისგან არის, მაგალითად აქ არის მკვდარი ზღვის ტალახიც კი. რაც ძალიან სასარგებლოა კანისთვის, არის ანტისეპტიკი, არის შიასკარაქი და ბევრი სხვადასხვა ინგრედიენტი. მე როგორც ვიცი, თქვენ ახსენეთ, მე მგონი ზეითუნი თუ კი, ზეითუნისგანაც არის საპონი აქ და მათი შეზავებით მივაგენით მე და ჩემმა დაიკომ თამარმა ყველაზე კარგ ასე თქვა კომპოზიციას ცდების საფუძველზე გამოგვივიდა კარგი. აი წამოღებული გაქვთ ხო მე მგონი თქვენ, აი ეს პატარა კილაში. კი, ეს არის ერთ-ერთი ეთერზეთი. აი ნახეთ როგორი სურნელი აქვს. რისი ეთერზეთია ეს? Paper mint ქართულად. აი ძალიან მაგარი. ამას უკვე ამერიკიდან ვიწერთ. ანუ იწერთ. კი, ამას უკვე ამერიკიდან ვიწერთ, კი, მინდა ჩემი და. ქალბატონულია. აი თქვენ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ეხა თქვენ ახსენეთ თქვენი დის როლი. ფაქტიურად გამოდის, რომ თქვენი დაიყო თქვენთვის ინსპირაციაც, თქვენი დაიყო ის იმ ისტორიის ნაწილია, რომელიც ეხლა ჩვენს წინაშე არის წარმოდგენილი. მაინტერესებს, აი როგორი იპოვა მან თავისი თავი აი ამ ხელოვნებაში? თქვენ როგორ ატყობთ? რამდენად გამოსდის? ჩვენ კი ხედავთ შედეგს, მაგრამ მაინც როგორ? ძალიან, ძალიან მოწონს. ახლა რა თქმა უნდა, სრულფასოვნად და სრულყოფილად თავიდან ბოლომდე პროცესს ვერ მიყვება, მაგრამ რაც შეეხება მომზადებას, მასალის დაჭრას, შეზავება დაახლოებით იცის როგორ უნდა, ვეუბნები რა საღებავები გჭირდება ხანდახან, თვითონ არჩევს ფერებს, რომელი უნდა რომ შეერიოს ამა თუ იმ საპონს და ძალიან დიდი დამხმარეა ჩემი ამ საკითხში, ჩემი და ფაქტიურად ჩვენივრად გამოუვიდა ნამდვილად ხედავთ. აი კონკრეტულად აი ეს საპონი. დავუშვათ აი ქალბატონებისთვის, მაინც რომ ბაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს, ეს არის ვარდისფერი სურნელოვანი, არაჩვეულებრივი სურნელი აქვს და ფორმაც ძალიან ესეთი დახვეწილი აქვს და ლამაზი აქვს ორნამენტებით. აი ეს საპონი მაგალითად რამდენი ხანი გჭირდებათ თქვენ, რომ თითო აი თითოეულ საპონს დავუშვათ მოანდომოთ? აი კონკრეტულად ეს საპონი მარტივად კეთდება, მარტივი ფორმა აქვს და კეთდება რამოდენიმე ცალი ერთდროულად, იმიტომ რომ რამოდენიმე ყალიბია ესეთი და 8 ცალის გაკეთება სჭირდება სადღაც საათ ნახევარი, მე ვიძახი რომ ეს არის მარტივი. ანუ აი სწრაფად კეთდება, კი, ეს არის მარტივი. მაგრამ რა თქმა უნდა დატვირთვა აქვს ისეთი, რომ ქალბატონებისთვის იდეალურია. კანისთვის არის ანტისეპტიკი, როგორც თქვენ ახსენეთ, და სურნელი და რა თქმა უნდა სურნელი აქვს ისეთი, რომ აი ჩვენ კადრს მიღმავს საუბრობდით, რამდენად დაგინანება ადამიანს, რომ გამოიყენო დეკორისთვის არის არაჩვეულებრივი, სურნელი აქვს არაჩვეულებრივი, ყველა საბაზანის შეიძლება იყოს, აუცილებლად უნდა იყოს, ქალბატონებს ქვიყვარს ესეთი ლამაზი ნიფთები და დეკორები, მაგრამ გამოსაყენებლად რაღაც მაინც დაგენანება, ესე გამოდის, იმდენად ლამაზი და არაჩვეულებრივია. თავიდან როდესაც დავიწყეთ, ხომ უნდა სწოდნოდოთ ადამიანებს რას ვაკეთებს და ჩვენ მეგობრებს, ახლობლებს ვცდილობდი რომ ყველასთვის მეჩუქებინა ეს საპონი და აუცილებლად ვაფრთხილებდით რომ გახსენით და გამოიყენეთ, იმიტომ რომ ეს იყო დიდი პრობლემა, არავინ არ ხსნიდა და არ იყენებდა. ყველა მხოლოდ უყურებდა, მაგრამ ვინც გამოიყენა ყველა მაყოფილი არის, კი, იმიტომ რომ მასა კარგად ხარ. ქალბატონული აი რამდენი ხანი იძლებს? დაუშვათ არ გახსენი, არ გამოიყენე და მიდევს. ხო. როგორ პირობებში უნდა იდოს, რომ არ დაზიანდეს და მაინც მაქსიმუმ რამდენი ხანი გაძლებს, აი ეს უბრალოდ ხილვის გამო რომ კონდეს სახლში და დამინანდეს ხოლმე. სილამაზის კუთხით ერთ წლამდე გაძლებს, იმიტომ რომ ეს ფერები მე ერთმანეთს ერევა. აი მაგალითად ვარდისფერი ეს, ხო? თუ აი ამაზე ამბობთ. ესეც ხო, აი ნახეთ აქ რამოდენი ფერი მაგ გამოყენებული. ეს ფერები მე ერთმანეთს კიდე შეეზავება. და ჯობია რომ ერთ წელზე მეტხანს არ გედოს, ანუ საპონი რა თქმა უნდა ისევ კარგი ხარისხის იქნება, უბრალოდ ვიზუალურ მხარეს ცოტა დაკარგავს და ჯობია. ჯობია მაინც გამოვიყენოთ. თუ ისევ მოგვინდება, რა თქმა უნდა, ისევ შევიძენთ. აი ამ თაიგულმა ძალიან დიდი ყურადღება მიიქცია ჩემი და არ შეიძლება რომ ეს არ აღნიშნოთ, არ გაჩვენოთ.
აი ნახეთ, ულამაზესია. ფაქტიურად შეგიძლიათ, რომ აი თავისუფლად, როდესაც ესე შორიდან მით უმეტეს შეხედავთ, ვერ გაარჩევთ, რომ ეს ნამდვილი ყვავილები არ არის. ან იმდენად ლამაზადაა გაკეთებული და იმდენად ფერები დახვეწილი, ისეთი გემოვნებითა გაქვთ შერჩეული, რომ გეგონება, რომ აი ბუნებრივი ყვავილებია. აი დავუშვათ აი ამას რამდენი ხანი უნდებით, აი ესეც დავუშვათ და ცოტა დიდებს. აი ამას ჭირდება სადღაც 2 საათამდე. იმიტომ რომ ყოველთვის ძალიან დიდხანს ვფიქრობთ როგორი ფერები ჯობია შეუხამოთ ერთმანეთს, რომ გავდეს ნამდვილ ყვავილს, შესწავლილი გვაქვს ნატურალური ფერები ამ ყვავილების და შემდეგ თვითონ კომპოზიციის აწყობას უნდა ბევრი დრო და შეფუთვას, ну ეს ძალიან ისეთი საინტერესო პროცესი არის ძალიან და ну რა თქმა უნდა როგორი მიაქვს, მაგრამ სასიამოვნო არის. თანქსიამოვნებს როდესაც აკეთებ. ძალიან და ეს პატარა ყვავილებისგან შემდგარი კომპოზიცია, მაგრამ აი დიდი ყვავილებიდან შემდგარი კომპოზიცია ბევრად უფრო ლამაზი არის და ასე ვთქვათ ეფექტური. აი ეს მწვანეებიც, ეს თვითონ ეს ფოთლები, ეს არ არის საკონი, ამას ცალკე ვყიდულობთ დეკორისთვის. დეკორის გასაგებია, არაჩვეულებრივი სურნელი აქვს აი ამ თაიგულსაც. ასევე აი ნახეთ გულის ფორმის საბნები, რომელიც უკვე ძალიან ლამაზად არის შეფუთული. აი ამ სახეგან გაჩვენებ. ეს არის სხვადასხვა საპონი აქაც, ანუ ორ ფერშია გაკეთებული. ეს არის ოდნა უფრო რთული ვიდრე მარტივი. ანუ აქ არის დაბლა ქვედა მხარე, მკვდარი ზღვის ტალახი, რომელიც კანისთვის არის მეთვლი რო პირველი. და აქეთ უკვე არის მკვებავი. აჰა. მკვებავი საპონი, ასე რომ ორი მხრიდან სხვადასხვა საპონია, ძალიან საინტერესოა. კი, და თან სურნელი, არაჩვეულებრივი სურნელი აქვს თითოეულ მათგანს. ეხლა რაც შეიძლება ყალიბებზე გადავიდეთ. აი ნახეთ, ეს არის სილიკონის ყალიბები. ცითი ლამაზი ფუნფულა და აი ამ ყალიბების საშუალებით მოკლედ აკეთებთ აი ამ საპნებს. მაგრამ რა მაინტერესებს? აი ეს მასალები, ქალბატონოლია, რომელიც თუნდაც ყალიბები, აი ეს ყველაფერი თქვენ შეიძლება ერთ პიროვნებასთან თუ დაუშვათ იწერთ თუ როგორ მასალასთან ერთად მოგდით ეს თუ ამას ცალკე აკეთებთ. აი ასეთ რთულ ფორმებს, ასე თქვათ, დიდი ფორმები რაც არის, აქ ვერ იყიდი. აა, ოკეი. არის, მაგრამ ძალიან ცოტა და არის პატარა არჩევანი, ამიტომ მამასაც ამერიკიდან ვიწერთ. აი, ეს მაგალითად არის აი ამ საპნისი. გასაგები, ხო. ეს მაჩუკის. აჰა. ანუ ამერიკიდან იწერთ. ყალიბი თვითონ რამდენი გაქვთ? ანუ რამდენი ფორმა შეგვიძლიათ რომ ყალიბი ალბათ 100 ცალამდე გვაქვს. ჯერჯერობით. მაგრამ უნდა გავფართოვდეთ აუცილებლად კი, იმიტომ 100 ცალიც არ არის ცოტა, მინდა გითხრათ ამ ეტაპისთვის, რასაც თქვენ აკეთებთ. საინტერესო რომ ყალიბებს გაკეთება თავადაც შეგვიძლია. მართლა? კი. ანუ შეგვიძლია შეარჩიო რამე ნივთი, რომელიც გინდა რომ საპნათ აქციო, ასე თქვა, საპანი ჩამოასხა, გააკეთო მისგან ყალიბი და შემდეგ უკვე გააკეთო საპანი. ანუ ესეც შეგვიძლია. შეგვიძლია არ ხარ, კი. და ანუ მე უკვე განვითარების ვარიანტში, ასე თქვა, შეგიძლიათ ესეც გააკეთოთ და რა თქმა უნდა, უფრო მეტი და მეტი იქნება. აი ეს ყალიბიც რა უცხოა, ძალიან ლამაზია. აი საახალწ ფორმა. ასეთი საპონი ჩემოდან ბევრი გაკეთდა, კი, ეს იყოს ნაძვის ხი არის. ნაძვის ხის. აი ხა მივედით მაინც კონკრეტულად მაგ თემაზე. თუ ახდენთ რეალიზაციას და თუ ან გამოფენები თუ გაგიკეთებიათ და უშუალოდ უფრო მეტ ადამიანმა რომ გაიგოს და უფრო მეტ ადამიანს კონდეს იმის საშუალება რომ შეიძინოს, თუ ჯერ მაინც შექმნის პროცესში ხართ? ჯერ შექმნის პროცესში ვართ უმეტესად, მაგრამ გქონდა ორი გამოფენა ჩემი დის ცენტრში. ანუ იქ თვითონ ცენტრი აკეთებს სხვადასხვა ხელნაკეთ ნივთებს და ასევე ჩემ დასმის წესობრივი რომ თავისი ნაკეთობები დაედო. აჰა. მოიხდინა რეალიზაცია და ძირითადად ჩვენი მკიდველები არიან ჩვენი მეგობრები, ვინც ჩემ დაიკოს იცნობს, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს არც Facebook გვერდი, არც საიტი, ჯერჯერობით შექმნის პროცესში ვართ. ჩე შექმნის პროცესში ხართ და უკვე ამდენი რაიმე გაქვთ გაკეთებული, მართლა ძალიან სამაყო, იმიტომ რომ თავარი ის არის, მე დამეთანხმებით აუცილებლად რომ ის რასაც აკეთებთ თქვენ, თქვენ თავად გსიამოვნებთ, ანუ მიაგენით. კი, კი. ნამდვილად მიგნება იყო თქვენთვის და თქვენი დისთვის ის რომ აი ამ კუთხით გემუშავათ და გაგეკეთებინეთ ესეთი უცხო შედევრები ნამდვილად. აი ეს ძალიან მომეწონა, არ შემიძლია არ ვაჩვენო ჩვენს მაყურებელს, მით უმეტეს რომ ხედავს კადრებს, მაგრამ მაინც ნშევე ხო?
აი ეს ლარნაკი თითქოს ისეთი ლამაზი პროულია რაღაც გეგონება, რომ აი რაღაცაში ჩადებულია. არა და ესეც საპნისგან არის გაკეთებული და რა თქმა უნდა შიგნით ასევე საპონია, რომელიც იდეალურია ნამდვილად ნებისმიერი ქალბატონისათვის. სურნელი აქვს არაჩვეულებრივი, ძალიან უცხო და რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან ისეთი უცხო ხელოვნება, რადგან ადამიანის გონებას ძალიან ბევრი რაიმის მოფიქრება შეუძლია და მითი უმეტეს წარმატებით შეუძლია, რომ რეალიზაციაც მოახდინოს. თქვენ ალბათ მე უკვე Facebook გვერდით გეკნებათ, უფრო მეტად განვითარდებით, კი, აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა უნდა გაიგოს ამის შესახებ. რადგან სილამაზეს ემსახურება, ესთეტი ევროპას ემსახურება და რაც მთავარია ქალბატონებისთვის, იმდენად კარგი დატვირთვა ქონია ყველაფერს ხარისხით, ხარისხით, რომ მხოლოდ ხარისხის გამო შეიძლება რომ ვიყიდოთ. რა თქმა უნდა, დაგენანება რომ გახსნა და გამოიყენო, მაგრამ რომ გავიგებთ და უშვათ ქალბატონები იმას, რომ დავშვათ აი ეს საპონი, აი ეს გული, რასაც თქვენ ხა აქ ახსენით, კანისთვის არის ძალიან კარგი და ასე შემდეგ, მაინც სული წაგძლებს და მაინც გახსნი და გამოიყენებ. ან ბევრი უნდა იყიდო, რომ დადო და ერთი გამოიყენო და გამოიზოგო. აი ზუსტად ამისთვის მოვიფიქრეთ, რომ მხოლოდ ლამაზი კი არ გქონოდა, უბრალოდ ყოფილიყო, რომლის გახსნაც არ დაენანებოთ. აი მაგალითად ეს საპონი. დიახ, აი ეს. ორი ხაზი არის. ერთი არის ლამაზი და სასარგებლო, მეორე მხოლოდ სასარგებლო. საჭიროებისთვის და სასარგებლო, კი, ნამდვილად. თქვენს დაზე რომ გვიამბოთ. ძალიან საყვარელი გოგოა. კი, ჩემი და ძალიან საყვარელი გოგო არის. ძალიან მიყვარს, ეს არის ჩემი საყვარლესი ადამიანი სოფლიოში. დიახ. ყოველთვის ვცდილობ რამეთ გავახარო, რაღაცა ახალი მოუფიქროთ. აი ეხლა მაგალითად დადის ძალიან კარგ ცენტრში, ICQ-ია, ამ ცენტრს ამჭალაში მდებარეობს. მათაც იცოდნენ, რომ ამ საპონს ვაკეთებ და გთხოვეს, ჩემი დის მეგობრებისთვის ჩამეტარებინა მასტერ კლასი. რითაც ძალიან გავაბედნიერეთ ეს განსაკუთრებული ადამიანები. სწორედ სხვათა შორის სამომავლო ძალიან მინდა, რომ ეს ადამიანები დავასაქმოთ ჩემი საპნის კეთებით, იმიტომ რომ თვითონ შეამჩნიე, რომ პროცესი მათაც ძალიან მოეწონათ. და სასიამოვნოა მათთვის. კი, და ჩემი და იყო ძალიან ბედნიერი, რომ მისი საპნის კეთება ვასწავლე მის მეგობრებს. ისე ამაყებოდა. ძალიან ბედნიერი იყო. ძალიან კარგია, მრავალი ადამიანის გაბედნიერება შეგიძლიათ ნამდვილად და მე ვფიქრობ, რომ როდესაც თქვენ უფრო მეტად განვითარდებით, ანუ განვითარდებით სოციალური კუთხით, ვიცახი, ქსელების კუთხით, რადგან აი მსგავსი რაღაცეები დაუშვათ მინახავს, მაგრამ იმდენად არ დავინტერესებულ ვარ, რადგან ძალიან ლამაზია, კი ძალიან კარგია, მაგრამ აი ეს თქვენი მე ადრე ფოტოებიც ვნახე თქვენი და იმდენად დავინტერესდი, რომ მარტო იცით რა არის, კი, შეიძლება ყალიბით გააკეთო და დავშოთ გამოგივიდეს ლამაზი, მაგრამ თვითონ ფერები, აი თუნდაც ხო ეს ვარდი ხო, თვითონ ფერები ნახეთ, გარდამავალი ფერები გაქვთ, ყვითელი გადადის ვარდის ფერში, მე ისე ყვითელი, ანუ იმდენად ლამაზად და დახვეწილად გაქვთ გაკეთებული, რომ აი ძალიან ფაქიზად გაქვთ გაკეთებული და ყველა დეტალს მიაქცევს ადამიანი ყურადღებას. ტექნიკას ცალკე ვსწავლობდით, როგორ სხვადასხვა ტექნიკა. სხვადასხვის არცი სიადვილი იქნება, მე ეს ვფიქრობ. ერთი დანახეთ, აქ ცოტა სხვადასხვანაირად არის. აქ ფერები გარდამავალია. დიახ. აქ ნაპირებში სხვა ფერი აქვს, სხვა ფერი აქვს, კი. აი ამას ვიცახი ზუსტად, იმიტომ რომ არც ისე ადვილია რომ გონიათ ადამიანებს, რომ ან დავშოთ რო ყიდიან და ვაიმე რა ძვირია და ასე შემდეგ. იმიტომ რომ არ მინდა უცხოური სიტყვა გამოვიყენო, ხელთნაკეთი, ხელთნაკეთს ყოველთვის ფასი აქვს. ორ მაგი, სამაგი ფასი აქვს ყოველთვის და უფრო დასაფასებელია კლიენტის მხრივადაც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შრომა ჭირდება, არც ისე ადვილია ამ ყველაფერს გაკეთება. ჯერ მარტო კომპოზიცია რომ მოიფიქრო, მერე ფერები რომ მოიფიქრო ისე როგორც შენ გინდა და უფრო ლამაზი იყოს, ხო, განსხვავებული იყოს, ყველას არ გავდეს. მერე რა თქმა უნდა, ქალბატონმალია მაგნიშნა როგორი ეთერზეთებით თურმე ამდიდრებს ამ ყველაფერს და
ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, თანხა უნდა, ხო? ის ყალიბიც, ის ეთერზეთებიც, ის ყველაფერი მასალა, ყველაფერი ფული ღირს. და რაც მთავარია, დრო მიაქვს და შრომატევადია ნამდვილად, ასე რომ მე არ შემიძლია, მე რაღაც ამჩენია რომ გითხრათ. ძალიან დიდი მადლობა თქვენს დაიკოს. სახელი თამარი, არაჩვეულებრივი გოგონა და ნამდვილად დასაფასებელია ის, რომ ადამიანი, რომელიც არ არსებობს ისეთი ადამიანი, რომელიც რაიმეს ვერ შეძლებს, მაგრამ ზოგს ეზარება, ზოგისთვის რაღაც მოსაბესრებელია, მაგრამ ამდენი ხნის განმავლობაში, რომ ამას გულით აკეთებ და მით უმეტეს თქვენი დისგან გამომდინარეობს, დაიწყეთ აი ამის კეთება და გამოგივიდათ ესეთი ლამაზი, იმიტომ რომ გულით აკეთებდით და სიყვარულით ისეთ ადამიანს ეხებოდა, რომელიც ყველაზე მეტად გიყვარს და ეს ძალიან კარგია, ძალიან დასაფასებელია და მინდა აი ძალიან დიდი წარმატებები გისურვოთ და გისურვოთ ბევრი ადამიანის გახარება. იმიტომ რომ ჯერ თქვენ მარტო თქვენს დას კი არ ახარებთ, მის მეგობრებს ახარებთ და იმ ადამიანებს ახარებთ და გახარებთ, რომლების ოჯახებს დაამშვენებს აი ესეთი თქვენი ლამაზი ნამუშევრები და აუცილებლად, როდესაც თქვენ სოციალურ ქსელში უკვე განათავსებთ აი ამ ყველაფერს და შექმნით, აუცილებლად რაც შეიძლება ბევრ ოჯახში უნდა იყოს ეს თქვენი ქმნილებები. მე ესე ვიტყოდი, იმდენად ლამაზია და იმდენად ესთეტიურად მიმსიტველია ნამდვილად, იმიტომ რომ ქალები ვართ მაინც და ქალბატონებს ძალიან გვიყვარს ესეთი უცხო რაღაცეები, მით უმეტეს თუ გამოგვადგება კიდეც ჩამრთელობისთვის და ვიზუალურობას შემატებს, ჩვენს ვიზუალურობას კიდევ ერთ კარგ შტრიხს შემატებს, ხომ უფრო უკეთესი. ქალბატონულია, თუ დაამატებთ, დაუშვათ რაიმეს, თუ გნებავთ რაიმე თქვათ, ჩვენს მაყურებელს უთხრათ, თქვენს დას უთხრათ ჩვენი კამერიდან და უსურვოთ რაიმე, შეგიძლიათ ჯერ ერთ ადამიანს მინდა წინასწარ ვახსენოთ და კიდე მინდა მადლობა გადავუხადო მასტერ კლასი რომ ვახსენოთ ჩემი დაიკოს ცენტრში ჩატარებული მასალა სრულად გვაჩუქა ბატონმა ნესტორმა, ანუ ჩემმა მომწოდებელმა, რომელიც მაწვდის თვითონ მასალას, მაგრამ აი ამ შემთხვევისთვის მთლიანად ეს მასალა გვაჩუქა და ნესტორ ძალიან დიდი მადლობა ამდენი კარგი ადამიანის გახარებისთვის. ნამდვილად ძალიან ისეთი გულისხმიერი და გულოხვის აქციელია მისგან და ბატონი ნესტორი მოკლედ ყოფილა ესე თქო თქვენი გუნდის წევრი, ესე გამოდის, ხო? ესე გამოდის. ძალიან დაგვეხმარა და მანამდეც ძალიან ხშირად უჩუქებია ასაღებავი. ანუ იცი საიდან წამოიწყო ეს ამბავი და ჩემ დაიკოს ჩუქნის ხოლმე ამ დაბადრა. საერთოდ აი დაუშვათ სხვა ფერებზეც მუშაობთ, ხომ თქვენ? დიახ, დიახ, სხვადასხვა ფერები მრავალფეროვანი. რა თქმა უნდა, კი, უბრალოდ ახლა გუშინას თქო ასეთი პალიტრის ხასიათია, ესეთი კი, უფრო ქალურია ესეთი გოგოების ფერია. ვარდისფერი, ყვითელი, მწვანე, კი. და ანუ მრავალი ფერი შეგიძლიათ გამოიყენოთ, სხვადასხვა ფერებით შეგიძლიათ დათვირთოთ და უშვათ. და მხოლოდ ყვავილებს აპირებთ თუ მე უფრო სხვანაირად? ძალიან ბევრი ყალიბი გვაქვს, ძალიან საინტერესო შედევრები გამოდის, სურათები გამოდის, მაგალითად ერთი მაქვს, ერთი საპონი არის დელფინები ზღვაში. ძალიან რთული გასაკეთებელია, ერთი საპნის გაკეთება სჭირდება 2 საათ ნახევარი ერთ ცალს. აქ არ წარმომიღია, მაგრამ სურათებს გაჩვენებთ და შეგიძლიათ შემდგომ მაყურებლებს აჩვენოთ. არის სხვადასხვა ცხოველები, ძაღლები, ჩიტები. ძალიან ბევრი. აა, ანუ ნებისმიერი მრავალფეროვანი ფორმები შეგიძლიათ. აა ანუ შეიძლება ბავშვებისთვისაც იყოს ეს საჩუქარი. კი, სასურველი. ბიჭებისთვისაც მანქანები თუ განსხვავებული იქნება ეს საჩუქარი. ბიჭებისთვისაც კეთდება საჩუქრები უფრო მოკფერებში, მაგალითად საფულის ფორმის ან თუნდაც იგივე მანქანა. აჰა. მარტო ქალბატონებისთვის არ არის. აა, ანუ მამაკაცებსაც შეუძლიათ გამოიყენონ, ძალიან კარგი. მამაკაცის კლიენტებიც გეყოლებათ. ძალიან კარგია, მოკლედ მინდა ულივი წარმატება გისურვოთ.
მინდა რომ ისე განვითარდეთ, როგორც იკადრება აი ამ ნამუშევრებს. ეგრეც იქნება, ნამდვილად დარწმუნებული ვარ, მით უმეტეს თქვენი და ამ ყველაფერში და არ შეიძლება სხვანაირად იყოს, რადგან თქვენი და თქვენი ინსპირაციაა, თქვენი ყველაზე დიდი სიყვარულია და მუზა ძალიან კარგად აღნიშნეთ და რა თქმა უნდა, როდესაც საქმეს სიყვარულით აკეთებ, ნებისმიერი საქმე და ნებისმიერი ქმედება გამოვა იდეალური და მაღალი ხარისხის, რაც ნამდვილად ეტყობა თქვენს ნამუშევრებს და ულევი წარმატება ქალბატონულია. ძალიან მიხარია, რომ შევხვდით ერთმანეთს და როგორც იქნა, მოკლედ გადაცემაც ჩავწერეთ, ხან ისე იყო, ხან რაღაც გადავდით, მაგრამ რაც მთავარია, დღეს იმდენად აღფრთოვანებული ვარ თქვენი ესეთ სილამაზით, რომ ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ ჩემი დღევანდელი სტუმარი ბრძანდებოდით. იმაზობა მოწვევის. Და შემდეგ აუცილებლად მოგიწევთ კიდევ, როდესაც სიახლეები გექნებათ, აი თამართან დაკავშირებითაც, ჩვენ ტელევიზია ყოველთვის გვერდით უდგას ესეთ კეთილ საქმეებს და აუცილებლად ორივეს გადაცემაში მოგიწევთ და შემდეგ უკვე ვისაუბრებთ კიდევ სამომავლო გეგმებზე, რომელიც თქვენ აუცილებლად გექნებათ და არ შეჩერდებით და წუნებული ვარ, ეთყობა უკვე თქვენს ხელობას ეს ყველაფერი. მე დარწმუნებულია, ჩემო ძვირფასო მაყურებლებო, რომ თქვენ ძალიან დიდი სიამოვნება მიიღეთ, დაინტერესდით, აუცილებლად დაინტერესდებოდით და იჭვიც არ მეპარება ამაში. თუ რაიმე დაგაინტერესებთ კონკრეტულად, კითხვები შეძენასთან დაკავშირებით იქნება ეს თუ სხვადასხვა კითხვები, აი ხელოვნებასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ ჩვენს გვერდზე, ქართული ტელის გვერდზე, ან ჩემი გადაცემის კომენტარებში მოიწეროთ, აუცილებლად გაგცემთ პასუხს და დიდი მადლობა იმისათვის, რომ დრო დაგვითმეთ, მადლობთ, რომ უყურებთ ჩემს გადაცემებს და ძალიან ბევრი თბილი სიტყვა მოდის და თბილი კომენტარები თქვენგან და დიდი მადლობა დღევანდელი საღამოს ჩვენთან ერთად გატარებისათვის. დროებით კარგად ზანდებოდით. დიდი მადლობა, კარგად.